არჩევნები მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს ასპინძის 23-ე საარჩევნო უბანზეც. აქ რეგისტრირებული 1311 ამომრჩეველია. სამსაათზე არსებული მონაცემებით ხმა 564 ამომრჩეველმა მისცა. არჩევნები მიმდინარეობს ყოველგვარი ექსცესების გარეშე, მშვიდ ვითარებაში. საჩივარი არ დაფიქსირებულა. ნორმალური საარჩევნო გარემოა, მე თვითონ კმაყოფილი ვარ კომისიის წევრებითაც, მომსვლელი ამომრჩევლებითაც, დამკვირვებლებითაც. არანაირ დარღვევას არ აქვს ადგილი, არც საჩივარი შემოსულა, მიმდინარეობს როგორც კანონს ექვემდებარება. დროულად დაიწყო საარჩევნო? დიახ, დიახ, 8 საათზე გაიხსნა უბანი. ანუ თქვენ დადებით შეფასებას აძლევთ როგორც პარტიის წარმომადგენელი? დიახ, დიახ. ასპინძის 23-ე საარჩევნო უბანზე მისცა ხმა ასპინძის გამგებელმა ლევან ცაბაძემ. გამგებელი აცხადებს, რომ ხმა ქვეყნის სწრაფ განვითარებას მისცა. სწრაფ თავისუფალ განვითარებას, წინსვლას ქვეყნისას, მშვიდობას, რა ვიცი, იბერიის გაწყინებას. მშვიდად მიმდინარეობს, არავითარი დაძაბულობა არ იგრძნობა. ისე მიმდინარეობს, როგორც ცივილურ ქვეყნებში. და მე მიხარია, რომ ნელ-ნელა აქეთკენ მივდივართ. ადგილობრივი მოსახლეობა აცხადებს, რომ ასპინძაში საარჩევნო პროცესები ამ დრომდე მშვიდ გარემოში მიმდინარეობს. საქართველოს გამთლიანებას და რომ ეკონომიკურად ვიყოთ ძლიერები. დღეს არაჩვეულებრივი დღეა საქართველოს ისტორიაში. პირველად არის შემთხვევა, როდესაც ჩვენ თავისუფლად ვაკეთებთ ჩვენს არჩევნას. დღეს მე ხმა მივეცი კეთილდღეობას, წინსვლას, წარმატებებს, ჩვენი შვილების ნათელმომავალს, პროექტების გაგრძელებას, რომელიც დაწყებულია, და იმას, რომ ხვალდაზე არასოდეს არავის, ვერავინ ვერ გავედავს ადამიანების დატერორებას ხმების მოპოვების მიზნით.